12 ივლისს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში ლადო ათანელის კონცერტი გამართება. უფრო ვრცლად დაგეგმილი კონცერტის შესახებ თავად ლადო ათანელთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც ახლა სტუდიაში შემოგვიერთდება. ბილამ შვიდობი. ბილამ შვიდობი. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. რა კარგად გამოიყურები. მე ვაიმე თქვენთან შევარდეთ. Я бедняго дила იწება ასეთი ბამაზები გოგონების. ვაიმე ჩვენთანაც ბედნიერება რომ დილა იწება თქვენთან ერთად ჩვენთან სტუდიაში. მიესალმები სტუდიასთან, რა თქმა უნდა, მიესალმები დილა მშვიდობა საქართველოს. დილა მშვიდობა. თუ შეიძლება მოგვიყევით და გეგმილი კონცერტის შესახებ. კი, რა თქმა უნდა. მოგვიყევით, ბედნიერი ვარ, რომ რამოდენიმე წლის პაუზის შემდეგ საშუალება მაქვს ჩემს სავალი საოპერო თეატრის სცენაზე შევქვათ წარიმართოს ჩემი კიდე მორიგი ერთი როგორც კაცე სოლო კონცერტი, სადაც ჩემთან ერთად მონაწილეობას მიიღებენ არაჩევლობრივი ორი ჩემი კონკურსის გამარჯვებული მარიკა მაჩიტიძე და ანა იმედაშვილი. დიახ. სიმფონიურ ორკესტრი თეატრის ჩვენი უსაყვარლეს მაესტრო ზაზა ზმაიფარაშვილი და მე ვიტყოდი რა იმ გაზაფხულის პროგრამას თუ უბრალოდ პერიოდ შეურჩიეთ შესაფერისი პროგრამამ, რომელიც იქნება ყველასთვის გასაგები და ვამბობ კიდეც მithkos რამდენის ყველა გადაცემაში რომ ბევრი ნაწარმოები არის შესრულდება პირველად საქართველოში. ამიტომ საინტერესო არის ნამდვილად ვფიქრობ შერეული ასეთი კომპოზიტორების გერმანული, ფრანგული, იტალიური და საინტერესო პროგრამა გველოდება წინმინდა ვისარგებლო შემთხვევით კულტურის სამინისტროს თეატრის დირექციას დიდი მადლობა უთხრა რომ ეს კონცერტი შესდგება. ასე რომ რამდენიმე წლიანი პაუზა ახსენეთ, რაც საქართველოსი კონცერტი არ გაგემართავთ. ხო, აი საინტერესოა აი ამ პაუზის შემდეგ ჩატარება კონცერტის ქართველი მსმენელის წინაშე კიდე ალბათ საზოგადოებასთან და ნერვიულობასთან არის ხომ დაკავშირებული, იმიტომ რომ ასე მგონია რომ ქართველი მსმენელისთვის სიმღერა მაინც უფრო მეტად რთულია, შეიძლება ასე თქვა. კი, რომ ვიცით, რატომ ვიცით, არ ვიცი, აქ რო ვიტყოდი რომ რა თქმა უნდა გემოვნებიანი და ძალიან ან გათვითცნობიერებული, თქვა ახვეწილი საზოგადოება, საქართველოს ამაზე არ არსებობს ორი აზრი, მაგრამ იცი მაინც უფრო ძალიან კრიტიკულად გაფასებენ. ამიტომ საზოგადოებით, როდესაც რა თქმა უნდა გაფასებენ, მაგრამ იქ არ გღებულობენ, რომ აი, თქვა ჩვენიანი ხარიქ არის ვარსკვლავი ჩამოსული რომელიც ღერის და ამით აფასებენ და აქ ვინაიდან შენი ხარ, აბა, აბა, ძალიან უფრო კატრი კრიტიკის ქეშ გაგატარებენ. მე რა თქმა უნდა ყოველთვის ვარ რა თქმა უნდა თანახმა რომ ძალიან დიდი კრიტიკა მივიღო დამსახურებულად, რა თქმა უნდა მე თვითონ ყველაზე პირველი კრიტიკოსი ვარ ჩემი თავის და ასე რომ კრიტიკაც რეალურად პროფესიული განვითარებისთვის, თქვა დამწყები შემსრულებლისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხომ? აქ საუბრობთ კრიტიკაზე, რომელიც გზრდის რეალურად როგორც პროფესიონალს, ხო? ამაზეც რომ რა თქმა უნდა, ყოველთვის მეკითხებიან ხოლმე რომ ასურჩიოთ ახალგაზრდას პირველ თვეში, არასოდეს არ იყვნენ გაყოფილი. მეც, თქვა 25 წლის განმავლობაში, შეიძლება რაღაც 1-2 ჯერ თუ მივეც თავისუფლება, რომ აი ეს რაღაც იყო. კარგი იყო. კრიტიკული თვალით უყურებ ხოლმე საქართველოს. კი, კი, თქვათ, იცი, მართაც ისეა, მე უყლეთ ყოველთვის იმას ამბობს ხოლმე, რომ რა იყო ერთხელ მაინც თქვი, ერთხელ გაიხარ, ერთხელ გამოხატე. მე ყოველთვის ისე ვარ ხოლმე, არ ვიცი რატომღაც ეს არ არის უბრალო აი ეს კლიშე გამონათქვამი, რომ ძალიან კი, მაგრამ ნამდვილად ასეა, იცით, რაღაცნაირად უკმაყოფილო რჩები ხოლმე ყოველთვის. ამიტომ ახალგაზრდებმა და ყოველ საერთოდ ასაკოვან მათ უკვე გამოცდილებმაც უნდა თვითონ ყოფილიყოს თქვათ. ხო, გვერდით გადადონ. უსურვებ რომ დაანებონ თავი და კიდე ყოველ საკრიტიკონ თავიანთი თავი. ბატონო ლადო, აი ბილეთების შესახებაც რომ უთხრათ მაყურებელს, სად შეიძლება რომ შეიძინონ ბილეთები? ბილეთები როგორც ვიცი, თვითონ თეატრის აღარში და ticket G-ზეც ცნობილი ხომ ონლაინ ფილმთან. ამიტომ იქ შეიძლება, რა თქმა უნდა, შეიძლება რომ ბილეთები შეიძლება
ტელევიზიიდან და რა თქმა უნდა მინდა ასევე გამოხატო დიდი მადლობა ამ პროგრამის შემდგენელი ჩემი მეუღლის გამოტონი მანასი რომელმაც შეარჩია ეს პროგრამა და თვითონ იქნება როგორც რეჟისორულად გააფორმებს ამ ჩვენს კონცერტს შვენიერია ბატონო ლადო ახსენეთ კონკურსი ლადო ათანელის კონკურსი უფრო მეტი გვაინტერესებს ბუნებრივია კონკურსში ეს შესახებ თავი მიზანი რა არის მე ხვდები ხომ ახალგაზრდა ნიჭიერი ადამიანების აღმოჩენა მაგრამ აი რა კრიტერიუმით ხელმძღვანელობ და რატომ გაგიჩნდათ სურვილი რომ მსგავსი ტიპის კონკურსი დაგეფუძნებინათ ასე ხო პირველ რიგში ცით მართლაც ის იყო მე გავიხსენებდი ხოლმე ჩემს ახალგაზრდობას მაშინ იცით რაღაც არა გაჭირვება არაფერი უბრალოდ რაღაცები ცოტა თანხების უკმარისობა იყო როგორც სტუდენტი როგორც ისა და ყოველთვის აი რაღაც ნოტი მინო და რაღაც ჩანაწერი მინო და რაღაც დისკი ფი მაშინ დიდი ასეთ ფირფიტები იყო რაღაც და აი მაგდა ცოტა რაღაცნაირი ასამხრი ყურადღება აი და ამიტომ მე გადავწყვიტე რომ როდესაც შევიტყვი ძალიან არაჩვეული ადამიანი გარდაიცვალა თქვათ ну რაღაც მოულოდნელი ავადმყოფობის გამო გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა ფონდი და ამ ფონდის შემდეგ პირველ რიგში მე ვაცმოსილი კოლეგების გვერდში თანადგომისთვის მინოდა ეს და შემდეგ ესეც როდესაც რომ მეკითხებოდნენ ხოლმე რომ ბატონო და თუ შეიძლება რომ აი ახალგაზრდა ძალიან იჭირი და მოდი მოусმინოთ და ეკნებ დავეხმაროთ გასა ამიტომ ეს მე გადავედით ამ კონკურსის შევიდე ეს რა თქმა უნდა ჩვენ კონკურსის ფორმატში რომ გამეცნო მე თვითონ პირადად ახალგაზრდები და ბუნებრივია ჩემი დანაზოგიდან მათთვის ეს პრემიები მიეცა რომ ინთახიდან რაღაც თავისთავის უფლება მიეცათ რაღაც ჩანაწერი ეყიდათ იქ სანოტო პარტიტურა ეყიდათ და მითუმეტეს პირველი კიდევ რომ აი ჩაბულიყო პაიქრობაში და ბუნებრივია ეს თვითკრიტიკა როდესაც კონკურსზე ნერვიულობის შედეგად გამოავლენს იმ ნაკლოვანებებს ამიტომ აი ეს გზა მინდოდა რომ მათ გაიერათ აუცილებლად იმიტომ რომ მეც გავიარე ეს კონკურსები და აი ეს თვითპაიქრობა ნამდვილად საკუთარ თავს რომ უნდა აჯობო ხო? დიახ, დიახ, და უნდა გადალახო ის და შემდეგ გაითვალისწინო აი როდესაც გზნობ რომ დაგაკლია აგეკლია ჯერ არ ახალ ინდონეზიაში და ამიტომ ის უნდა გამოასწორო. ბატონო ლადო, ამ გადაცემის დილის შოუს ფარგლებში მე მაქვს რუბრიკა სილამაზეზე და თავის მოვლაზე. ვისარგებლებ შემთხვევით, იმიტომ რომ ძალიან კარგად გამოიყურებით, ძალიან ახალგაზრდაა. კი. შავგვრმანი ვარ და სიტიტლი არ მეტყოდა რომ გამაწილდეთ და. აი, როდესაც ემზადებით კონცერტისთვის, თუ გაქვთ რამე თქვენი თავის მოვლის რუტინა? იცით, არაფერი, უბრალოდ ძალიან მიყვარს მოწესრიგებული და ტანსაცმელი უნდა იყოს კარგად ტანზე მორგებული და ელემენტ მოვლი სახეზეთ, ну, პირველ რიგში ამას თქვათ ხუმრობ ხოლმე რომ თავარია თმების პრობლემა არ ქონდა, თმები ქონდეს კარგად, სხვა პრობლემა არ მაქვს მეთქი. ამიტომ ძალიან ვაქცევ თმების დალაგებას თვითონ ესეც ხოლმე და რა ვიცი, ხა იმ ბუნებრივია, ინდივიდუალური ყველაფერი და ზოგი არ აქცევს, მე ვაქცევ, ამიტომ სცენაზე რომ გამოდიხარ, აი ეს რა თქმა უნდა ყველაფერი ყველა ერთად სინქრონს შეწყვეტული, მე ვიტყოდი რომ ბადებს იმ ხელოვან ადამიანს რომელიც მოვიდა და პატივცემს მსმენელს მაყურებელს რომ მე აგერ თქვენ წინაშე რაც შემიძლია 100%-ით მოვედი და ისი ამომეთ. თქვენი საუბრიდან გამომდინარე როგორც ხვდებით ახალგაზრდებთან გაქვთ ძალიან მჭიდრო და აქტიური კონტაქტი, ხო? ახალგაზრდა შემსრულებლებისგან თქვენ რა სწავლობთ და თქვენგან რა სწავლობენ პირველს? აი რა არის მთავარი რჩევა რომელსაც ახალგაზრდებს მისცემთ გარდა იმისა რაზეც ვისაუბრეთ რომ აი ეს თვითკმაყოფილება გვერდით გადადონ და იყვნენ კრიტიკულები? დიახ, როდესაც ღმერთი გიბოძებს ლამას ხმას საერთო და თანმიტომედეს ლამას, რა თქმა უნდა, ამით არ უნდა დაკმაყოფილდეს ახალგაზრდა ადამიანი საერთოდ, იმიტომ რომ ეს ნიჭი, რაღაცა ნიჭიერია, ნიჭიერი და ეს ნიჭის დონეზე ნიჭი მალევე თუ არ განავითარია რაღაც ყოველდღიური რეჟიმი, ყოველდღიური შრომა და დამოკიდებულება გულწრფელობა შენი პროფესიის მიმართ, ამის გარეშე
ფიქრობ რომ მიღწევებს ზე არ უნდა ვიფიქროთ. რა თქმა უნდა, დღემდისაც მე ყოველთვის ეცით ვიტყვი ხოლმე მე ფიქრები რატო ვიქებ თავს მეთქი, მაგრამ უბრალოდ კონკრეტინა უსვევნები ჩემ თავს რომ აი რომ არ ყოფილიყო ჩემი ასეთი დისციპლინა ასეთ მაღალ დონეზე თავდაუღალავიშ რომ როდესაც არასოდეს მეზარებოდა დღეში 10-15 ჯერ იტიდებოდა. აი ამან მოიტანა ყველაფერი და მეტი უფრო არის, რა თქმა უნდა, დიდი პროფესიონალიზმი ჩამოყალიბება. ამიტომ უნდა ეცადნენ რომ გულწრფელნი იყვნენ ამ პროფესიის მიმართ და თავდაუღალავად იშრომონ. მრავალფერი ფერონების რეპერტუარი და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ეს დიდ შედეგს გამოიტანს. ბატონო ლადო, აი დაგეგმილი კონცერტის შემდეგ, რომელიც 12 ივლისს გამართება, კიდევ რა არის თქვენი სამომავლო გეგმა? სამომავლო იქნება დატვირთული. იცით, რა თქმა უნდა, ზაფხულში დავისვენებთ და შემდეგ მაქვს გეგმები და ყოველთვის ხომ რატომაც როციან ვითომ არ, მაგრამ მინდა უფრო ახლა იცით, მე პირადად მე თვითონ რაღაც კამერული მუსიკის კონცერტი დავატარო, სადაც შევასრულებიც ძალიან ისეთ ლამაზი იტალიელ კომპოზიტორის სიმღერებს, ძველ კლასიკას, ქართულ რომანსებს და რომ აი ეს მართლაც იმიტომ რომ ჩვენ ამ პროგრამაში ქართული ნაწარმოები არ გვაქვს, რატომღაც იმიტომ კი არა, ბუნებრივია რომ ქართულია ჩემზე გოგონებთან, ვისთანაც ღერიოთ, ჩვენს ქართულ ნაწარმოებში ისეთი დუეტები არ არსებობს და ამიტომ ვერ მოვარგეთ ისე და თუ არ ეწყინება ქართულ ხელოვნებას და ქართულ ნაწარმოებებს, ცალკე საღამოს მიუძღვნა. საკომპენსაციო ასე ვთქვა. აუცილებლად, აუცილებლად. ჩვენერია, ძალიან დიდი მადლობა. დიდ წარმატებას გესურვებთ. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ 12 ივლისს გამართება თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში. ბილეთები ხელმისაწვდომია როგორც სალაროებში, ასევე ticket.gz-ზე. ასე რომ ჯერ კიდევ გაქვთ დრო, მიბრძანდით და ისე მოვნეთ ამ დაუვიწყარი საღამოთი. დიდი მადლობა და ძალიან დიდ წარმატებას გესურვებთ. გმადლობთ თქვენ. მადლობა.